კონტროლის პალატამ ბიძინა ივანიშვილის კუთვნილი კომპანიების შეპესე ბურჯისა და შეპესე ელიტა ბურჯის საქმიანობის მონიტორინგი დაიწყო. კონტროლის პალატის მიერ გამოქვეყნებული განცხადების მიხედვით სტრუქტურა კომპანიების მიერ ქართული ოცნების სასარგებლოდ მიმდინარე ავტოსატრანსპორტო მომსახურების ხელშეკრულებით გათვალისწინებული საკითხების მონიტორინგს ახორციელებს. კომპანია ელიტა ბურჯი ამბობენ, რომ საქმე 27 მაისს ქართული ოცნების მიერ ერთ დღიანი იჯარის ხელშეკრულებას ეხება, რომლის მეშვეობითაც კოალიციამ ელიტა ბურჯისთან 12 მანქანა დაითირავა. კონტროლის პალატაში ელიტა ბურჯის გენერალური დირექტორის და მთავარი ბუღალტერის საკითხვა 3 საათზე დაიწყო. ელიტა ბურჯში ოფიციალურად მოვიდა წერილი, აქ ეს წერილი სასლიაგერ მიჭირავს მე ხელში, სადაც ნათქვამია, რომ შეპოსე ელიტა ბურჯის მთავარი ბუღალტერი და გენერალური დირექტორი უნდა გამოცხადდეს კონტროლის პალატის ოფისში და აქ არის ნახსენები, რისთვისაც უნდა გამოცხადდეს და ზუსტად ტექსტურად აგერ ციტირებას გავაკეთებ. ორგანიზაციის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ გაწეული სატრანსპორტო მომსახურებასთან დაკავშირებით ინფორმაციის მიწოდების მიზნით.